სამწუთებში თავდაცვის მინისტრი, ასევე ევროინტეგრაციის მინისტრი და მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები, მთავრობის წევრები, უხუცესთა საბჭოს წევრებს დაახლოებით 25 ადამიანს ხვდებიან. საუბრის ძირითადი თემა იქნება ის მთავარი პრობლემები, რომელიც აღნიშნულ რეგიონში არსებობს, ასევე იქნება ის შეთავაზებები, რომელიც თავად აქვს მთავრობას აღნიშნული რეგიონის მიმართ და ერთ-ერთი შეთავაზება ომალოში უკვე გააკეთა თავდაცვის მინისტრმა თინა ხიდაშელმა ახალგაზრდებთან შეხვედრის დროს. მან შესთავაზა ახალგაზრდებს საკონტრაქტო სამსახურში მონაწილეობა. დღეს მთელი დღის განმავლობაში მთავრობის წევრები იქნებიან აქ ბანკის ხეობაში და შეხვედრებს გამართავენ, როგორც სხვადასხვა სოციალური პენსიის წარმომადგენლებთან, ასევე სხვადასხვა ასაკის წარმომადგენლებთანაც. ჩამოსვლას წევრი, იმიტომ გადავწყვიტეთ, რომ იმ ახალი პროექტ პროგრამების ფარგლებში, რომელსაც 2016 წლიდან განვახორციელებთ, ახალი პრემიერის დავალებების გათვალისწინებით და მისი თხოვნის შესაბამისად, ზუსტად ავხსენოთ, თუ შეიძლება ეს სიტყვა გამოვიყენოთ, ყველაზე უფრო მთავარი, ყველაზე უფრო მტკივნეული ძირითადი საკითხები, რომელიც შეიძლება სწრაფად გადაწყდეს. საკონტრაქტო სამსახურის გაწევა დაწყებული გვაქვს, რამდენიმე კვირა ეს გამოცხადდა და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ რაც შეიძლება მაღალი ხარისხის ინტეგრაცია იყოს ჩვენი საზოგადოების ყველა წარმომადგენლის მხრიდან. ქართულ ჯარში, ქართული ჯარი ქართული სახელმწიფოს ჯარი არის და შესაბამისად იქ უნდა იყოს ყველა საქართველოს მოქალაქე წარმოადგენილი, ყველა ჯგუფი საქართველოს მოქალაქეების წარმოადგენილი.